პროტესტის 51 დღე თბილისში საპროტესტო გამოსვლები ამ დრომდე იმართება. შეკრებილები ქართული ოცნების 28 ნოემბრის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ და ხელახალი არჩევნების ჩატარებასთან ერთად აქციებზე დაკავებულების დაუყოვნებლივ გათავისუფლებას მოითხოვენ. პროტესტის მონაწილეები რუსთაველის გამზირზე ქაშვეთის ეკლესიასთან შეხვდნენ შობის დღესასწაულსაც. ანა ბროლაძე იმყოფება რუსთაველის გამზირზე, რომელიც ახლა ადგილიდან ბოლო ინფორმაციას მოგვაწვდის. ანა. პროტესტის 51 დღე და ისევ გადაკეტილი რუსთაველის გამზირი. აქციის მონაწილეები დაახლოებით 40 წუთის წინ გადმოვიდნენ გზის სავალ ნაწილზე და ბუნებრივია რომ შეიზღუდა აქ ავტომობილების მოძრაობა. ხედავთ რა ხდება ფურცელაძის ქუჩამდე დგანან ქაშვეთის ტაძრის ჩათვლით. დღეს შეიძლება ითქვას რომ რამდენიმე სიახლეა აქ 51 დღეა და სიმბოლურად 51 მოლბერტი მოიტანეს აქციის მონაწილეებმა და ამ მოლბერტებზე განთავსებული არის წარწერები, რომლითაც ისინი აპროტესტებენ შექმნილ ვითარებას და ბუნებრივია, როგორც აღნიშნე ნიკა, მოთხოვნებიც არის აქ აღნიშნული ახალი არჩევნების დანიშვნა და დაკავებული ადამიანების გათავისუფლება. კიდევ ერთი სიახლე, რომლის შესახებაც სულ ცოტა ხნის წინ შევიტყვეთ, ერთ-ერთმა მოქალაქემ, რომელიც წარმოადგენს ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციას, განაცხადა, რომ მან მოიტანა სპეციალური აპარატურა და ტექნიკის საშუალებით გარკვეულწილად სადისკუსიო სივრცის გახსნა შესთავაზა აქ მყოფ ადამიანებს, რომ სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით შედგეს მსჯელობა და მოქალაქეებმა ამ ფორმით გაუზიარონ საკუთარი მოსაზრებები იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც იქნება მათთვის აქტუალური. პროცესი მიმდინარეობს ტრადიციულად მშვიდად, როგორც გრძელდება ხოლმე ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. ხედავთ ადამიანები დგანან უშუალოდ პარლამენტის შენობის წინ და როგორც აღვნიშნე, მოძრაობა სავალ ნაწილზე არის შეზღუდული. ადამიანები, რომლებიც უკვე 51 დღეა გამოხატავენ პროტესტს, დგანან ქაშვეთის ტაძრის ჩათვლით. მოძრაობა გახსნილია რუსთაველის გამზირზე უშუალოდ ჭანტურიას ქუჩამდე, შემდგომ უკვე არის გადაადგილება შეზღუდული. მოკლედ ხედავთ აქ ვითარებას რიგით მოქალაქეებთან ერთად, აქ იმყოფებიან ასევე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, მე ვხედავ ახლების და ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრებს, პრინციპში პოლიტიკური სპექტრიც სამოქალაქო საზოგადოებასთან და მოქალაქეებთან ერთად გამოხატავენ აქ ყოფნით პოზიციას, რომელთაც არ ეთანხმებიან 28 ნოემბერს გაჟღერებულ გადაწყვეტილებას და სწორედ აქციების ათვლა იწყება ამ დღიდან, როდესაც მოვისმინეთ ქართული ოცნების გადაწყვეტილება. მოკლედ ხედავთ ვითარებას რუსთაველის გამზირზე, აქცია მიმდინარეობს მშვიდად, გუშინ შეხვდნენ შობის დღესასწაულს მოქალაქეები, სხვადასხვა მსვლელობები იყო, თუმცა დღეს მსვლელობების გარეშე შეკრება არის ტრადიციულ ადგილას რუსთაველის გამზირზე და პროტესტი გრძელდება. მადლობა რუსთაველის გამზირიდან ანა ბროლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.